Sami megobrebo, es video gaqvetili ikneba upro damtsqebi gitaristebistvis da mashase modi davitsqt. Ese igi, rogor shevzot akordeb shoris gadasvas strapat. Pirval rikshi unda vaxsonot is rom akordeb shoris gadasvaze qolaze didi dapqoleba rats aqt gitaristebs ari rom iseni varchoben amas arasorot. Varchoben khelebis sinkronizatsias upro vidre akordeb shoris gadasvas. Khelebis sinkronizatsiasats aqs tavisi adgili, magram თუ აკორდებ შორის გიჭირს გადასვლა, ესე იგი სხვანაირად რად უნდა ვარჩიოდე. მოდი განახებთ ჯერ არასწორი ვარჩი რა იქნებოდა ამის და განახებთ მერე სწორი ვარჩიში როგორ გამოიყურება ამის და მერე დავშლი მარტივ დეტალებად რომ გასაგები იყოს რას ვაკეთებ. ესე იგი არასწორი ვარჩი არის აი ასეთი რაღაცა. მოდი მაგალითისთვის ავიღოთ ვა მაჟორი და სოლ მაჟორი, ორი აკორდი. ესე იგი, როგორც ვარჩიობს გიტარისტების უმეტესობა აკორდებს შორის გადასვლას, აი ამ ორ აკორდს შორის სხვაზე უჭირთ გადასვლა, არის აი ასეთი რაღაც. ერთდროულად მარჯვენა ხელთან ერთად იღებენ აი ამას. და ასე მიუყვებიან საათობით. აი ასე ვარჩიობს გიტარისტების უმეტესობა და ეს შეცდომა არის. ასე იხანგრძლივებ ვარჩის დროს. ასე ორივე ხელს ავარჩი. მაჟორი ხელი აი დაბრკოლება არის რეალურად. რაც უნდა გავაკეთოთ არის აი ასეთი რაღაც. მოახდინოთ ხელის იზოლაცია, საიდანაც მოდის ხარვეზი, ამ შემთხვევაში მარცხენა ხელი და ვარჩიობთ მარტო მაგას და გაცილებთ უფრო სწრაფ ტემპზე. ესე იგი უფრო სწრაფად გადადის. მარტო იმ ფორმას ვიღებ, რაც შეადგენს ამ აკორდს. ვარჩიობ მარტო აი ამ ფორმიდან ფორმაზე გადასვლას. აი ეს მომენტი გიჭირს რეალურად ჩვენ. ფორმიდან ფორმაზე გადადიხარ და აქ კიდევ მნიშვნელოვანი სახსენებელი მომენტია. ესე იგი, როდესაც იღებ ამ ფორმას, უნდა აიღო სკელი სიმიდან დაწყებული, ანუ ჯერ იღებ ამ ნოტს, მერე ამ ნოტს, ამ ნოტს, ამ ნოტს და ესე ჩაუყვები. შეძლების დაგვარად 100%-იან ზუსტი არ იქნება არასოდეს. მაგრამ აი შეძლების დაგვარად ბანიდან, ვქვევით უნდა წავყვე, ანუ სკელი სიმიდან თხელი სიმებისკენ. ეგრე უფრო სწრაფად შეძლებს საბოლოო ჯამში გრძელვადიანად დაგვარს. ესე იგი, ეგ ორი მომენტი არის რეალურად. რაღაცა აკორდებს შორის გადასვლა თუ გიჭირს, გამოყოფ მაგორ აკორდს და იღებ მაგ აკორდების ფორმას. მარჯვენა ხელს თუ ახმარებ მაგ ყველაფერს, უფრო იწელება პროცესი. უფრო ნაკლებად ბრავლის მომცემია ეგრე ვარჩიში. ბრავორი აკორდიც არ უნდა იყოს. მარჯვენა ხელის გარში გამოყოფ ფორმას და იღებ ზევიდან ბანიდან. გიტარაზე უნდა კარგად დაამუღამო აი ასეთი მომენტი. საიდან მოდის ხარვეზი, რომელი ხელიდან, მარცხენა ხელიდან მოდის ხარვეზი, მარჯვენა ხელიდან, აკმადობის პრობლემა გაქვს, სპიდ ტრეინერთან უნდა ვარჩიოდე მეტად. უნდა კარგად დაამუღამო საიდან მოდის ხარვეზი და როგორც კი ეგ მომენტი დამუღამებულია, უნდა იცოდე როგორ გამოასწორო ეგ ხარვეზები. ხო და მაგიტომ მე შენთვის მაქვს საჩუქარი, ესე იგი. სამი კვირის მანძილზე გიტარას გასწავლი სრულიად უფასოდ. ეგეც საჩუქარი მაგ შენთვის, მოგინდება მაგის მერე გაგრძელება, ბაზარი არა, არ მოგინდება, საერთოდ არ არის არანაირი პრობლემა. შეიძლება ახლა ყველაზე დიდი დაბრკოლება რაც გაქვს, არ არის აკორდებს შორის გადასვლა. შეიძლება არის რაღაც სუიტ პიკინგის პარტია გაქვს დასამუღავებელი, ანუ ტექნიკალ დეს მეტალი გინდა. უფრო გაცილებით რთულ აკორდებს შორის გადასვლა და ასე შემდეგ. რაც არ უნდა იყოს. მომწერე, დავიწყოთ, გასწავლით სამი კვირა, მოგინდება გაგრძელება. კი ბატონო, არ მოგინდა გაგრძელება, არანაირი პრობლემა არ არის. შემეხმიანე და დავიწყოთ.